შეიძლება სპორტსმენი იყოს კარგი პოლიტიკოსი. რა თქმა უნდა შეიძლება. პოლიტიკოსი არ არის პროფესია კლასიკური გაგები. შენ პოლიტიკოს ვერ გახდები უბრალოდ უნივერსიტეტში, პოლიტიკის მეცნიერება არ არის პოლიტიკოსების ფაკულტეტი, ისევე როგორც ბიზნეს ადმინისტრირება არ ნიშნავს, რომ მაინდა-მაინც წარმატებული ბიზნესმენი გამოხვალ. შესაბამისად, პოლიტიკოსზე არ არსებობს შეზღუდვა, ანუ შეიძლება რომ სპორტსმენის გახდეს პოლიტიკოსი, შეიძლება რომ ექიმის გახდეს პოლიტიკოსი, ან ნებისმიერი პროფესიული ბექგრაუნდის ადამიანი. უბრალოდ მან ერთი არის ალბათობა, რამდენად დიდი არის ალბათობა, რომ სპორტსმენი გახდეს კარგი პოლიტიკოსი და ამის ალბათობა არის ძალიან მცირე და ჩვენ ძალიან ცოტა მაგალითი გვახსენდება. ის როგორც ცოტა მაგალითი არსებობს, მსახიობი რო გახდეს კარგი პოლიტიკოსი, ან მუსიკოსი და ასე შემდეგ. გაცი უფრო ხშირად იურისტები, ან ეკონომისტები, სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებებს თავისთანაც ქონია შეხება, ან მენეჯმენტ თავისთანაც ქონია შეხება, ასეთი ადამიანები უფრო ახერხებენ რომ გახდნენ პოლიტიკოსები, ვისი ცხოვრებისეული გამოცდილებას კავშირში არის სახელმწიფოსთან და სახელმწიფოს მართვასთან, ან როგორც მინდა მონათესავე სფერო არის, ეს ერთი ნაწილია. მეორე ნაწილი არის რატომ ხდება ეს ადამიანი პოლიტიკოსი. რონალდ რეიგანი არის გაცვეთილი მაგალითი, მაგრამ რონალდ რეიგანი არავის აურჩევია იმის გამო, რომ ის მსახიობი იყო. რონალდ რეიგანს მსახიობის კარიერის შემდგომ ჰქონდა სერიოზული გამოცდილება, ის ძალიან დიდი პროფკავშირის ხელმძღვანელი იყო, შემდგომ ის იყო გუბერნატორი იყო ერთ-ერთი საკვანძო შტატის და იქ ჰქონდა სერიოზული წარმატებები, ანუ მას სხვა გამოცდილება ჰქონდა, როცა იგი აირჩიეს ამერიკის პრეზიდენტად. თუ კი ამერიკის პრეზიდენტად აირჩევენ რაღაც ცნობილ მსახიობს, რომელსაც არანაირი პოლიტიკური გამოცდილება არ აქვს, მარტო აი დიკაპრიოს თუ აირჩევენ, იმიტომ რომ დიკაპრიო და გვიყვარს და რა საყვარელია და რა კარგად თამაშობს და სიმპათიური და ასე შემდეგ, ეს იქნება გულუბრყვილობა. შენ არ უნდა მისცე ხმა ადამიანს, იმიტომ რომ მას გულშემატკივრობდი ოლიმპიადაზე, მას რაღაც მის ფილმებს უყურებდი, მის მუსიკას უსმენდი და ასე შემდეგ და მის და მიგაქვს აბსოლუტურად ლოგიკური სიმპათიები.